მეც შეშინებული ვარ, ბავშვი შეშინებული ყო, მთელი ღამე არ გვეძინა. იმიტომ რომ ბოლში იყო სახალგაშო გახვეული პადიეში წვიმდა, გარეთ ვერ გადიხარ, ვერაფერს ვერ იგებ. გორში წმინდა წყლის დასახლებაში ერთ-ერთ მრავალსართულიან საცხოვრებელ კორპუსში ლიფტს ცეცხლი გაუჩნდა. შემთხვევა ღამის საათებში მოხდა. ლიფტი მთლიანად დაიწვა, ხანძრის ჩაქრობა მშველებმა დროულად მოახდინეს. ცეცხლმა მხოლოდ ლიფტის შახტა დააზიანა და საცხოვრებელ სახლებზე ცეცხლი არ გადასულა. კორპუსის მცხოვრებლების თქმით, ამორტიზირებულ ლიფტის შეკეთებაზე რამდენჯერმე მიმართეს განცხადებით გორის მერიას, სადაც უპასუხეს, რომ ლიფტის შესაკეთებლად ბიუჯეტში თანხები არ აქვთ გათვალისწინებული. ისედაც ავარიული იყო ეს ლიფტი. ყოველ მეორე დღეს ფუჭდებოდა. კიდევ კარგი რომ ეს დაიწვა ახლა და არ ჩავარდა, არ ჩაწყდა, ან ბავშვი არ ჩაიყოლა, ან რაღაცა. რაღაცა მაინც მოხდებოდა, ხო? ღამის 2:30-დან 2 საათამდე ბავშვს გააღვიძა საშინელმა ბოლმა. გამოვედით გარეთ, რომ უნდა გავქცეულიყავით, დენი არიყო და არ ვიცოდით საიდან იყო ეს ცეცხლი და თავს უშველოთ თვითონ გარეთ გამოვიდეთ, მაგრამ რომ გავაღეკარები, ისეთი პადიეში ისეთი ბურიაყი იყო, შემეშინდა და ბავშვები აივანზე გავიყვანე. შემდეგ დაურეკეთ 112, ხათაშორის მალე მოვიდნენ მეხანძრეები. და რავი, აქრობდნენ, მე გამოვედით და როგორც იქნა, რომ ცოტა ჩაწყნარდა ბოლი ცეცხლი, გამოვედით გარეთ და აღმოჩნდა, რომ ლიფტს უკიდია ცეცხლი. სამართალდამცავლები გავიგონე, რომ გვერდზე ბინიდან ქალმა გამოსახა რა ხდებოდა და ისინი მეუთხეს, არაფერი, დაბლა ბიჩოკი ვიღაცამ ჩააგდო და ლიფტში ნაგავს ცეცხლი მოეკიდაო. იმიტომ არ ვიცოდით თავიდან და შვიდათ მაგიტო ვიყავით, რომ შეიძლება პანიკაში გავგიჟებულიყავი ჩემს სართულზე, რომ ეს ამბავი ყოფილიყო. შვიდათ ვიყავით. ბოლმა გაგვაღვიძა და რომ გამოვედი გარეთ, მე სახში ვეძებდი რამე, მეთქი რამე ხო არ დაიწვა, სუნი იდგა იმის სადენების და ამოვედი, გამოვედი, კარები გამოვაღე და ბოლით ოპასაფა სადარბაზო სავსე. და უკვე ამათ უკვე გამოუძახიათ. ლიფტი ნამდვილად ავარიული იყო. დავწერეთ განცხადებაც, შევიტანეთ და გითხრეს, რომ გაკეთდებოდა მალე. ჯერ ერთი თვე გავიდახა, ძალიან დიდი დროც არ გასულა, მაგრამ მაინც ავარიულ სიტუაციაში როცა არის ლიფტი, ეს უკვე დიდს ნიშნავს. დღეს ჩავედით, ჩავაკითხეთ, მაგრამ რავი, არავინ არ შეგხვდა. მიმართეთ დაბლა ქალბატონს და გითხრათ, რომ ესეთი რაღაცაა და შეგვეხვედი რა ვინმეს და გითხრა, რომ ჯერ არა გვაქვს სამისი ბიუჯეტი. მრავალსართულიან კორპუსში მცხოვრები მოქალაქეების მოთხოვნებს გორის მუნიციპალიტეტის მერიაში უპასუხეს. ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ მერიაში შესულ ყველა განცხადებას განიხილავენ და ამის შემდეგ იმშველებენ, თუ როგორ მოგვარდება პრობლემა. თეიმურაზ კალმახერეძე ამბობს, რომ ლიფტთან დაკავშირებული საკითხების მოგვარება განსახილველად სათანადო დროს მოითხოვს. ყველა პროცედურის გავლის შემდეგ კი ადგილობრივების მოთხოვნებს დააკმაყოფილებენ. განკარგულებას ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ ნებისმიერი განაცხადი, როდესაც შემოდის ნებისმიერი კორპუსის განაცხადი. ეს რაც შეეხება სახურავი იქნება, ეს საკომუნიკაციო ხაზები იქნება, თუ ლიფტი თუ ეზოს კეთილმოწყობა. ნებისმიერ შემთხვევაში განვიხილავთ ჩვენ ამას, თავისთავად დრო ჭირდება, ბაზრის კვლევა ჭირდება. იმდენად სპეციფიკური თემაა ლიფტი, ეს არ არის სახურავი და ეს არ არის დაბლა საკომუნიკაციო ხაზები. იმდენად სპეციფიკურია ლიფტი, რომ ამას მეტი დრო ჭირდება ვიდრე სხვა სამუშაოებს, რომ ძირითადად ახლა აქ ისეთ თემაზეა, შახტაში მოძრაობს ეს ლიფტი და აქ ისეთი თემაა, რომ თუ კარგად არ შევისწავლეთ, უნდა მინიმუმ 2-3 ორგანიზაციასთან უნდა გქონდეს ჩვენ კონტაქტი, რამდენად შეესაბამება აღნიშნული პროექტი, რაც შემოიტანეს, რამდენად ვარგისიანია ეს პროექტი, რომ ჩვენ გამოვაცხადოთ ამ პროექტზე ტენდერი. შეგახსენებთ, რომ გორში მრავალსართულიან კორპუსში ლიფტის ცეცხლი გვიან ღამით გაუჩნდა, შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა.